შემდეგი ეტაპი არის მიწის ნაკვეთის შერჩევა. თქვენ რა თქმა უნდა შეგიძლიათ მიმართოთ უძრავი ქონების სააგენტოს, რომელიც დამატებითი საფასურის სანაცვლოდ დაგეხმარება თქვენთვის სასურველი ნაკვეთის შეძენაში, ან თავადვე მოძებნოთ ინტერნეტის მეშვეობით. ფასისა და მდებარეობის გარდა აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ, რომ ყოველთვის შეიძლება იყოს დამატებითი პირობა, რამაც შეიძლება მნიშვნელოვნად გაზარდოს ან შეამციროს თქვენი მშენებლობის ხარჯები. ამიტომ გირჩევ, ნუ შეიძენთ მიწის ნაკვეთს მშენებლებთან კონსულტაციის გარეშე. დაიმახსოვრეთ, მიწის ნაკვეთში კომუნიკაციების არსებობა მნიშვნელოვნად ამცირებს მშენებლობის ხარჯებს. ჩვენ შევარჩიეთ ორი ვარიანტი. 500 კვადრატული მეტრის ნაკვეთი დიღომი 1-ში $30,000 და იგივე ფასის და იგივე ფართის მქონე ნაკვეთი კაკლებში, ოღონდ ტერასული. ჩვენთვის ორივე ვარიანტი მისაღებია, ოღონდ გადაწყვეტილებას მშენებელთან კონსულტაციის შემდეგ მივიღებთ. ეხლა ჩვენ მიყვავს კომპანიის წარმომადგენლები იმ შერჩეულ მიწაზე, რომელიც მდებარეობს კაკლებში. წავიდეთ, ნახოთ და გვაინტერესებს თქვენი აზრი იმ მიწის ნაკვეთთან დაკავშირებით. დიდი სიამოვნებით ნახავთ და მოგცემთ ჩვენს რჩევას. ეს მიწის ნაკვეთი არის საკმაოდ შრომატევადი. აქ ჩვენ დაგვჭირდება მიწის სამუშაოები ბევრი. არა მარტო მიწის სამუშაოები, პლუს თვითონ სახლის მშენებლობა. სახლის მშენებლობა, რა თქმა უნდა. საძირკველი ბევრად რთული დაგვჭირდება, 15-20%-ით მაინც გაგვიძვირებს ხარჯებს. თვითონ ადგილზე რას თქვენი რჩევა მაინც. ადგილი მშვენიერია. ქალაქის ხედი გვაქვს. კაი ჰაერია. მაგრამ თქვენზეა რა კიდევ ერთხელ გეუბნები, დამოკიდებული რამდენად მზად ხართ თქვენ ამ ხარჯებისთვის, რომ ეს სამუშაოები ჩავატაროთ მიწის ნაკვეთზე. მოდით ისიც როგორ ვქნათ, ჩვენ წავიდეთ ისიც ვნახოთ. კი ბატონო. დავთვალიეროთ და შემდეგ უკვე მივიღებ გადაწყვეტილებას. პრინციპში უკვე ამ მიწასთან დაკავშირებით მცირედი ინფორმაცია მაქვს, ვნახავთ ახლა მეორე ნაკვეთსაც და აქედან გამომდინარე მივიღებ უკვე გადაწყვეტილებას. ასე რომ ყოველთვის გაიარეთ კონსულტაცია მშენებლებთან. შეგახსენებთ, რომ ჩვენ გქონდა შესარჩევად ორი მიწის ნაკვეთი, ერთი მდებარეობდა კაკლებში, ხოლო მეორე დიღომი 1-ში. კაკლებში ჩვენ უკვე ვნახეთ, ასე რომ მოდით გავემართოთ და ვნახოთ მიწის ნაკვეთი დიღომი 1-ში. მშვენიერი ადგილია, ბატონო მიხეილ. ძალიან კარგი. კი. თან თითქოს და ქალაქიდან მოშორებულია და ამავე დროს ახლოსაა. ანუ არ შეგაწუხებს. ჰაერიც კარგია. მაური მშვენიერი ჰაერი. სამუშაოდ კარგი მიწაა. ხარჯი გვექნება ნაკლები. იმიტომ რომ აქ ტექნიკის ატარებელი აღარ გვაქვს, მიწა არ არის მოსასწორებელი. ანუ ეს არის ის იდეალური ვარიანტი, რომ ძალიან კარგი მაშინ გადავწყვიტე. მშვენიერი მიწის ნაკვეთია, გარშემოც მშვენიერი დასახლება. ოპციონს და გირჩევთ. გადაწყვეტილება თქვენ უნდა მიიღოთ. ჩვენ ყოველთვის გაძლევთ რჩევებს და გადაწყვეტილებას ყოველთვის იღებთ თქვენ. ჩვენ მოგწონს. შეძენამდე აუცილებლად გავაკეთოთ დაკვალვა. გავიგოთ ზუსტად ამ ადგილას არის ჩვენი ნაკვეთი, რაც აბუთებით არის. თუ რაღაცა ცვლილებები გვექნება. დაკვალვაც რო დაესწროთ თქვენ შეიძლება? აუცილებლად დავესწრებით, ბატონო მიხე. კარგით, მაშინ წავიდეთ. კარგით, წავიდეთ. დაიმახსოვრეთ. შეარჩიეთ რამოდენიმე ვარიანტი და მხოლოდ მშენებელის რჩევის შემდეგ მიიღეთ გადაწყვეტილება. გამარჯობა. მიხეილი, სასიამოვნო. თქვენ სასიამოვნო გაბრძანეთ. გიორგი შევარჩიეთ მიწის ნაკვეთი და გეტყვით უკვე როგორი ტიპის სახლი. კი ბატონო, გისმენთ, აბა. მინდა 200-დან 250 კვადრატული მეტრი ფართის სახლი ავშენო. დიახ. ნაკვეთი შერჩეული რა ალბათ. ნაკვეთი შერჩეული. და სად მდებარეობს ეს ნაკვეთი? ეს მდებარეობს დიღომი 1-ში. გაბარიტები მიწის. ხო, აი გაბარიტები გვაინტერესებს როგორი გაბარიტები? გაბარიტები არის 12.5-40-ზე. აჰა. და გზა საიდან უდგება ამ ნაკვეთს? აქედან. აჰა.
ვიწრო მხრიდან უდგება გზა. კი ბატონო, რასურვილები გააქვთ თქვა. ორ სართულიანი უნდა იყოს, ერთ სართულიანი უნდა იყოს. ორ სართულიანი გნებავთ. და თქვა აი საძინებლების რაოდენობა როგორ წარმოგიდგენიათ? მინიმუმ 3 საძინებელი მინდა რომ იყოს. აჰა, 3 საძინებელი, საერთო ოთახი, თქვა თავი სამზარეულო. აი სამზარეულო საერთო ოთახის მიმართებაში თქვა აი უფრო ისეთი სტუდიო სახლი თუ თქვა განცალკევებული სამზარეულო, აი როგორ ხედავთ ამას? უფრო სტუდიო უფრო რა, კი ბატონო. ორ სართულიანი. კიდე რა სურვილი? ავტოსადგომი დახურული სასურველი არის. გადახურული. აუზი გნებავთ. კი ბატონო. დაახლოებით რამდენ ხანში იქნება ეს? ისეთ ესკის, აი ძალიან ეს ზედაპირულ ესკის ერთ კვირაში შემოგთავაზებთ, რომ გადავწყვიტოთ როგორ მიმართულებით მივდივართ. ძალიან კარგი. ანუ ჩვენ პროექტის მენეჯერთან ერთად გავალთ ტერიტორიაზე, ნახავთ ორიენტაციას, როგორი მდებარეობა აქვს სახლს, რომ თქვა მზის მიმართულებების მიხედვით ისე დავსვათ სახლი, რომ თქვენ ყოველდღიური კომფორტი შეგექმნათ. ასე რომ დაელოდეთ ჩვენი ზარს დაგირეკავთ და კარგი. შეგეშინებოდეთ. დიდი მადლობა. კარგად ზანდებოდეთ. კარგად ზანდებოდეთ. დიდი მადლობა. კარგად ზანდებოდეთ.